ჩეხება იმას, რომ ეხლა არის უფრო სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი, პარლამენტში არის დარეგისტრირებული 2013 წლის ნაციონალური მოძრაობის ბიუჯეტი და არსებობს 2013 წლის ქართული ოცნების ბიუჯეტის შესრულების ანგარიში და თუ შევადარებთ ერთმანეთს, შეგვიძლია ძალიან ნათლად დავინახოთ, რომ სოციალურ ხარჯებზე, რომელიც მათ შორის ჯანდაცვა შედის, ნაციონალური მოძრაობის დაგეგმილი ქონა დაახლოებით 182 მილიონი ლარით მეტი, ვიდრე ქართულმა ოცნებამ დახარჯა 2013 წელს. ფაქტმეტრის დასკვნით დეპუტატ ზურაბ ჯაფარიძის ეს განცხადება არის სიმართლე. ჩვენ გამოვიკვლიეთ 2013 წლის სახელმწიფო ბიუჯეტიდან რამდენი დაიხარჯა სოციალური უზრუნველყოფის დაფინანსებაზე და გახდა თუ არა ბიუჯეტი უფრო სოციალურად ორიენტირებული ხელისუფლების ცვლილების შემდეგ. 2013 წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან სოციალურ ხარჯებზე 2 მილიარდ 83 მილიონი ლარი დაიხარჯა. პარლამენტში წინა ხელისუფლების მიერ წარდგენილი 2013 წლის ბიუჯეტის პროექტის თანახმად სოციალურ ხარჯებზე 2 მილიარდ 272 მილიონი ლარი იყო გათვალისწინებული. 2013 წელს სოციალურ უზრუნველყოფაზე წინამთავრობის გეგმასთან შედარებით 189 მილიონი ლარით ნაკლები დაიხარჯა. იმისთვის, რომ გაგვერკვია თუ რამდენად არის ბიუჯეტი დღეს სოციალურად უფრო ორიენტირებული, ჩვენ დავიანგარიშეთ სახელმწიფო ბიუჯეტის მიმდინარე ხარჯების რა პროცენტულ წილს იკავებს სოციალური უზრუნველყოფის დაფინანსება. 2008-2014 წლებში სოციალური უზრუნველყოფის დაფინანსებაც და მისი წილით მიმდინარე ხარჯებში ყოველწლიურად იზრდებოდა. თუმცა ამ პერიოდში ბიუჯეტის სოციალური ნაწილის ყველაზე მაღალი ზრდა 2013 წელს დაფიქსირდა. 2013 წლიდან სოციალურ უზრუნველყოფაზე მთლიან ხარჯების თითქმის მესამედი მოდის, რაც გარკვეული თვალსაზრისით იმაზე მიუთითებს, რომ 2013 წლიდან ბიუჯეტი უფრო სოციალურად ორიენტირებულია, ვიდრე ეს წინა წლებში იყო. თუმცა წინამთავრობის მიერ წარდგენილი 2013 წლის ბიუჯეტის პროექტის თანახმად სოციალური უზრუნველყოფის წილი მთლიანი ხარჯების 31.9% იყო, რაც 2013 წლის შესრულების მაჩვენებლის იდენტურია. როგორც ვხედავთ, 2013 წელს სოციალურ ხარჯებზე იმაზე ნაკლები დაიხარჯა, ვიდრე ეს წინა ხელისუფლებას ჰქონდა დაგეგმილი. ამასთან ერთად, ბიუჯეტში სოციალური ხარჯების წილის ანალოგიური ზრდა წინა ხელისუფლების მიერ წარდგენილი ბიუჯეტის პროექტშიც იყო გათვალისწინებული.